Intros musica. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Elite Mobi. ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან ყველაზე დაბალ ფასად. What up? It's Becca. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. რაღა თქმა უნდა, Carrefour Sales Simulator-ს ვაგრძელებთ და Slender Auto მუშაობას რაღა თქმა უნდა განაგრძობს. პირველ რიგში უღრმესი მადლობა ასეთი უმაგრესი გამოხმაურებისთვის წინა ეპიზოდებზე. სერიები გრძელდება. ბოლო ვიდეო ავიყვანეთ 4800 ლაიქზე, სასტავ. ახლა არის ზუსტად 4800 ლაიქზე. Titkimis 5000-ze. Namdulat ar movelde tu ese mogeçvenebodat. Me uke vgijdebi am tamashse, shemiqvarda, ase rom uechveli unda gavagzelot 2000-ze ar arseobs magaze. Chveni mizani aris dges viqidot chveni pirveli Audi R8. Komentarebs absoluturat qolas vkitkhulob, imas isis tsavikitkhe ro bankchi valis ageba shegvizlia da ragatsa. Qolas ugurmas imadloba rchevebs rom mazlevt da ert zan zaintereso komentars tsavatsne sadats meunebodne rom shemilia skill farmi gavaketo ramdenimejer dazineba gaudzebit. Anu berjer davagamet, gavatenebt, ofisi dabinzurebuli ikneba nakavs gadaqvert amitsi skillebi mogemateba da gavadzlierebs chvens abilityebs ase vtkat. Shevaqerebis ikneba es mankanis sauketeso fasis navqat u rats ikneba. ასე რომ პირველ რიგში მაგას გავაკეთებ, რამდენიმეჯერ დავაღამებ, გავათერებ, ნახოთ რა გამოვა ამისგან. წავიდეთ კონტეინერში. ერთ ხუთ ჯერ დავიზინებ, გავუგზავნებ აბა ჯერ. აჰა, სადღაც კვირაზე ოდნავ მეთხანს არ ყოფილვარ უკვე ოფისში. ნახოთ აბა როგორი ბინძურია. ხო, ერთი რაღაც თქმას დამავიწყდა, წინა ვიდეო პირველ ადგილზე გავიყვანეთ ტრენდებში. საღოლ, ბრავო. ყველაზე მაგარი მაყურებელი მყავს მე, აი ყველაზე მაგარი, მაგრამ მე ვასებით. ვაგძელებთ. ოფისში გადავედით. როგორი ბინძურია, აბა იქაურობა. აი დედა მოუვა ეს რა არის? Da tsavi da alageba. Ekhla maqs randomi XP maitsa. 214 XP gvaqs. Aba unakhot. Randomes skill points aviebt. Bevs verapes veravep, imitor mashin 100 meti nagavi ro gavitano, mara ragatsas kho vizavt ara. 230 skill, no, nu tito XP-s gvimatebs nagavis gatana, ase rom dida tamashi dros ar gadavkhar, davkharjav. Sheileba amit ragats gaketeba XP-s farmi, mara arstvis efektoria. Chven vak droshi var sesgudulni, ase rom vagzelebt. 74000 gvaqs puli, tqui da davigrove ekhla gadasakhadebi. Gadavikhados. Bevri araperi ariqo gadasakhadi, mara okey. Jartits unakhot rame tu ari da jartshi gvak mkholod saqe, chavabarot. Da vsyo, meti araperi? Kai. ჩაკუჩის აღება არ მინდა, იმიტომ რომ რავი, თითქოს არც თუ ისე მომგებიანი მგონია ჯარტზე ჩალიჩი, ასე რომ ჯობია გავაგზავნოთ მანქანების გადაყიდვა. დღეს აუქციონი არის ზღია, შევიაროთ? თუ ჯერ გავიაროთ ქალაქში. მოდი ქალაქში გავიაროთ ჯერ. Let's go neighborhood. მანახეთ რაღაცა კარგები. მანახეთ კარგი მანქანები, ძალიან გთხოვთ, არ მინდა რა იაფასიანები. ბიუჯეტში რო ჩავეტიო ისეთები. BMW შეხედეთ ხალხო. აბა let's go, რამდენია? მეხუთე სერიის 83-იანი 2% დემეიჯი და 12000 ღირს. 2% აქვს დემეიჯი და შესაძები არის. რავი, შეიძლება ამაზე ჩალენჯი მგონი. აი, ისა აკრაფე, ცოტა აკარბენი. ვიყიდოთ 12000-ად, ვიყიდოთ. მაგრამ ჯერ შევაჭროთ. ბარგაინ, ექსპერტიზა თუ არ ჩაუტაროთ ისე, მაგრამ ძვირია ექსპერტიზა. აი, მოდი ჩაუტაროთ ექსპერტიზა. ნახოთ აბა. 18F. დაკ დაკ დაკ, შემიმოწვეთ მანქანა. Damage 2-ის მაგერ 12% ქონია, ანუ დავაკლებდი თამაში ფულს, დანარჩენი რავი. Report not okay, იმიტომ რომ ხო, მოგვატყუა პატარა damage. აა მეთქი, 11000-ზე დაწია ფასი, ხედავ ეგრევე. შევივაჭროთ 8500. შემილია, იმიტომ რომ კარგი მანქანაა. 800 კაი 9000. ეი, 9000-ად ვიყიდეთ BMW-ს ასტავ. ამის ფასები არ ვიცი მარკეტზე, მაგრამ არა უშავს. Skill point-ები დამიგროდა, ამითი არა ისეთი, არაფერი ისეთი. ფული გვაქვს ჯერ, ასე რომ ვიჩალიჩოთ, ვიჩალიჩოთ ეს რა ღირს ეს მანქანა. უკან არის დაზიანებული და ცოტა ბენზურია, ხო? დაზიანება ზემოდან აქვს, არა აქვს. გამარჯობა, 15, აა, ცოტა აკარბენი და 21-იანია. 30000. 30000. кайფასია მგონი. 20000. აბა ძმაო. 25000? ვა, 25000-ად დავითრეთ, ნაის. ეს ჩვენი მეორე მანქანა, ამის ფასები არ ვიცი, ასე რომ მაგასაც ვნახოთ მერე. კაი პროფეციონა გავიდეთ წესით. 21-იანი იყო დაბალი გარბენით. Tesla ისე რა ფასები ქონდა მათ? აუ რა მხელა დემეიჯი აქვს, მაგრამ გარბენია პატარა. 54. ნაა. ოკეი, არ მყოფნის. Yeah, skill point-ი მაქვს. მაგრამ არ მყოფნის. ამას გავაძლიერებ აკეთა მხარეს, იმიტომ რომ კაი სკილები არი აქვს. Best price-ი მინდა. უეჭველი. სატვირთო, სატვირთოზე ჩალიჩი მეზარება ახლა, უბრალოდ საინტერესო მინდა. უ, კიდე ერთი BMW. რამდენად ყიდი ძმა? 12000 გარბენი. რამდენად? 114000-ო? მაგრამ იდეალურია კი. კაი, სხვა დროს. რატო ეს ეს ძვირი?
Minivan'i. Nice minivan'i. Normaluria, normaluri. Dauzianebeli sheugebavi da, ubralot binzuri. Shetavazot 25000. Aba, tsamoqavi. Kargat davaklebinet. Nice. Puli goak ese igi mankanebis. Shesaremonteblat da amas gadaviqvan. Printsipshi amit tsaval da imebs gadaviqvan. Davkoket. Let's go. Aa! Kinegam davaziani mankana. Ძალიან ძალიან კარგი. ჯერ ეს გადავიყვანოთ. აუ, დაკავებულია მანდა მაინც ახლა. ამას ამდენი გადაზიანებად 15. აჰა, გათავისუფლდა. Let's go, ხელოსანი თავისუფალია. და მეორე მანქანა რომელი ვიყიდე? მეორე მანქანა ვიყიდე BMW, ხო, ძველი, კი, კლასიკა. მშვენიერი, მშვენიერი. მეორე ლიფტზე ეს და ჩვენ წავედით ჩვენს ოფისში. მოვხოდოთ მანქანები. აი, კინაღამ შევეჯახე, არ შეეჯახო. ო! ფუ, სად გადავრჩი. ხადაო. ფრთხილად იყავი ბექა ძალიან გთხო. და არ არის რა რა, მოაბედით გარაჟში, კი არა და ოფისში. ამ მანქანას გონი არაფერი არ ჭირდება საერთოდ გარდა ბენზინისა. ანუ ვაყენებთ აქ. აი, ნელა. ესენი შევაკეთოთ და შევღებოთ შესაღები თუ არის. გადავამოწმო. კი, ეს შესაღები არის. ესეც შესაღებია, ორი უნდა შევღებოთ და შევარემონტოთ. Let's go. 300 მშვენიერი ფასი შენთან. 240 ძალიან იდეალური. სანამ თქვენ კეთდებით, მე აქ გავრეცხავ მანქანას და შემომიღამდა. ისინი მუშაობენ ძალიან კარგი, კიდე კაი ღამის მენაში მუშაობენ. ჰაჰა. დარარი რარი რა, და მე იმ სკილსაც, იმ სკილს რა, ევაკუატორთან მივალ და დავაყენებინებ პირდაპირ მანქანის გადმოყანას ჩემს ოფისში. აუდის უნდა ვიყიდოთ სასტავ და ოფისს უნდა გავაფართოვოთ. ერვა მინდა. კაი, სადღა არის ბინძური, აბა? ზემოდან, ხო, ზემოდან არის ბინძური. კაი, ეს მანქანა სუფთა და მზადაა გასაყიდად. ესენი გაკეთდნენ. ნახ, ეს ისინები რა მაგრა გამოიყურებიან. ეს წავიდა შესაღებად. მარა ჯერ ღამეა, ხო, კაი, აქ იყენოს უბრალოდ. ჩვენ კიდე დევიძინოთ უცებ. ეგ არის. თან დღეს მარკეტი აღია სასტავ. ძალიან კარგი. პეინტ შეღებილია. მშვენიერი, გამოვიყვანეთ. ეს შეღებასთან ერთად თავის დროს ერცხებოდეს არა? დავითრიოთ BMW. შენ წამოდი შეღებად ძმაო. აუ რა ხმაკ. აა! მეთქი დავაზიანე გული გამისკდა. საბურავებს შეეჯახა, ვერ დავინახე, სამივდიოდი. ეგ არის. ეს შევღებოთ. Factory color არის ეს. ოდნავ ასე ვქნათ და paint all car. Very very nice. ჩავჯექით წავედით. ნახე რა, იდეალურ მდგომარეობაშია მანქანა. დაბალ გარბენიან მანქანებზე ვნადირობთ აქ და ბინძურია ოფისი. არა უშავს. ჩვენი ავტოპარკი იზრდება. ძალიან მოხარული ვარ ამით. ეს არის Slender Auto, რომელსაც აქვს დიდი მომავალი. ნახე, დამიხედეთ რა. უფირმესი მანქანები. არა, კერხერიც უნდა გავაძლიერო ეჭველი, იმიტომ რომ დავიღლები ესე. ახლა ვიხარ გავაძლიერო ეს სკილი და ის მერე. ეს არის, ხო, faster cleaning, okay. და შემდეგი კერხერი, სავარაუდოდ 2 skill point-ი იღებს, კი, 2 skill point-ი. ვო, არასრაფად აზუთავებს მაიცა. დავაი. Nice. აუ, დავისვენე. კიდე კაი გავაძლიერეთ. უმხეცესი ხელები მაქვს ძმაო გასუფთავებაში. ყველა მანქანა სუფთა. ნახე რა, ვინ არის ყიდის ესეთ მანქანებს. ჩვენთან არის საუკეთესო სერვისი, ყველა მანქანას რაც იყიდით აქვს სრული მთელი ავზი, გავსებული ავზი, როგორც არის. ძალიან მშვენიერი. გავაძრეთ პლანშეტი, დავაფოტოოთ ყველა. ნახე რა ფოტოები მივეცი და დავდოთ. ესე იგი, აჰა, აჰა, აჰა. BMW მეხუთე სერიის. დაგვიჯდა 9000, დავახარჯეთ 540. დაბალი გარბენით. დავადოთ 50 1000. არ მაინტერესებს. Honor და Step-ი დავდოთ. 25000-ად ვიყიდეთ, არაფერი არ გავუკეთეთ, ასე რომ გასაყიდი ფასი იყოს 70000 და Hyundai Fantra რაც არის. ასე და ეს 25000-ად გადავიხადე, ეს გავყიდოთ 100000-ად. არ მაინტერესებს. ყველაფერს ძვირი ფასი ადევს უკვე. კარგ ფულს გავაკეთებთ წესით. აჰა, ერთი ამ მანქანას უყურებს, ერთი იმას. აბა გისმენ, რამდენი, მომე, გამოუშვი, კაი ფასი გამოუშვი. 14? კი, კარგი ფასია. მაგრამ მე გიტყვი 50000. 45000.
მიდი აბა 35000 არ მოკიდი. Всё, ძალიან გავღურდები ახლა. ეს დავდეთ 50000 და 14 უნდა. 40000. BMW 40000 ძმაო. 35000. ალა. კიდე ერთი მყიდველია, აქ ნახოთ რამდენში იყიდის ეს. 38-იო. რამდენად ვიყიდეთ ეს? 25000-ს ვიყიდე 600 და კაიფასია. 50000 აბა. კაი პროფიტში მიდიოთ მაინც ამ მანქანაზე. 50000 არაო, 45000. 45-ად გავყიდე სასტავ. ნაის. ერთი გაგვიქცა, არაუშვს. აბა, ისმენ. 27-იო ამან. მაგრამ არა, ძალიან ცოტა 27. 36-იო ეს უკვე მომყვება კარგად მგონი. 45000. 40000, კაი. ამყევი. ნაის, 40-ად გაიყიდა და უკვე 94000-ზე ვარ სასტავ, უკვე რალიცინით მიდის, ფასი ხედავთ? ფასი რა, ფული. და მარკეტპლეისში შევივლით რამე, კაი ვიპოვით იქ. აუ, ერვას უახლოვდებით. 16? კაი, ხო. საძველია და მაგითო. ახალ მანქანებზე უნდა ვიჩალი ჩოვეჭველი, ან ძალიან იშვიათ კლასიკებზე. აა, ამა 17-იო. კაია, კაია, მომწონს 20000. წამოხალ 20000-ზე. 114000-ზე ავხდით სასტავ. Very nice. წავით მარკეტში დროს. აა, car market. არ დაკეტოთ ჯერ რა. Hello. აბა, ის იყიდა შეიძლება? აუდებით ფული კეთდება? აუდებით ის ფული ვერ გაკეთდება როგორც მახსოვს. 12-იანია თან, ნუ არა, იაფიღებს ეს. ამ Q7-ებით ვერა. აუ, Ferrari. აუ, 100000-ის ფარგლებში თუ იყიდულობ. აუ, უკვე დაიკეტა კარგით რა. ეღადავებით თქვენ. კიდე მარკეტის დღეს გავხსნი, არ მაინტერესებს. Nice ფულის კეთება, то. Marketplace is open. ოპა, სუპრა გაეძრო, სუპრა მაინტერესებს, რამდენი ღირს? 23-იანია. 79000, ვიდულობთ, არ მაინტერესებს. თუ მაინც ჯერ სტახანი კიდე გავიარო, იქნ რამე კარგი იყოს უფრო. რამე უეპიკურესი მანქანა თან ის 23-ისა მაგარი. მე მგონი სუპრაზე კარგია, ქარაფერი არა. ამ შკოდათი Skyfull გავაკეთეთ წინაზე. აა და ამისთვისაც მრჩება ფული? ა დაობთ. შკოდასაც ყიდულობთ და სუპრასაც, ნუ გამაგიჟეთ მე, ეგეთი მდიდარი ვარ. კაი, მომყიდე. მაგრამ აუ ექსპერტიზა ხო არ გავჩაუტარო. ძირკი ღირს, მაგრამ აიც. რაღაც არ მომატყუოს ამან. 23% damage-იო, კარები და უკანა მხარეო. კაი, მჯერა შენი. შევივაჭროთ. აა 60000. ძალიან ძურში ხარ ვიყიდე. 9000 კიდე ვაკლებინე ეგრე, მგონი ძურში ვიყიდე, არა უშავს. შკოდასთვისაც რჩება ფული. უჰუ, ფულის კეთება წავიდა. შეუღებავი. დაუზიანებ 33. ბარგაინ. 25000. არ გინდა 25000? კაი, 27000. ნაის, და 27000 დამრჩა. კიდე რამე ხო რა ვიწოვა უცებ მინიმალურ ფასად. ფული არ ამყოფნის. კაი, ხო არა უშავს. ორი მშვენიერი მანქანა ავიწოვეთ. გადავიყვანოთ გასაკეთებლად. ლიფტი სუ დაკავებული როგორ უნდა იყოს? აუ, სუპრა ნაკარაკარა კაი ტიპია. ნაის, შეხედე. უც მშვენიერი. დავაი, გადავიდე რეპაირ ერთზე. ამას დისკებს შეუცვლით, საშინელება დისკები აქვს და დაუზიანებელია, ხო? გადავედით. აბა, ეს BMW ნახოთ ერთი მაიცა. 24-იანი, 9, არა, იაფია. მადლობა, დიდი მადლობა თქვენს მარკეტს წავედი, ფული ვაკეთო. ჰაჰა. სუპრას გაკეთებაში რამდენი 860, ხო? იაფია. არა, ძვირი. ამას რამე შეირს? არა, ხო, კაი. დისკები შევუცვალოთ. შევიდეთ დისკ შოპში, რაღაცა იაფიანები მოაგდოთ. რამე სტოკ დისკები არა გვაქვს აქ? აი ეს მშვენიერი, აი ეს ნახე რა, მაგრამ უხდება. 3 ღირს. და ძირითადად გაიყიდება ეს მანქანა, ასე მგონია. კაი. გავრისკოთ. შვენიერი, მომწონს მე. მოვაგდეთ შკოდა. და ფოტოები დამიგრო და ძალიან ბევრი იმაში ტაბლეტში მეცა. აი ესე წავშალეთ. ნაის. სუპრაც მზად არის. ნახე რა ცხორება. ო, კარგად ეს ქსაზე ხო იცი? ნაის. და ძვირიანი დისკები უნდა ქონდეს ამას, რა პონტია ეს? ერთუთი. მივა დისკი ანუ უცებ ესეც. თორე ცოდოა. რამე საკაიფო, აი ესეთი ნახე ჩემი. ფულები მაქვს ხარჯავ. მაგრამ კაი პროფიტზე გავალწესით ამებზე. აჰა.
შევიღებთ. და ბევრი დავახარჯეთ, არა უშვებს. უფრო მეტად გავყიდით. ამას 150 დავადებ, არ მაინტერესებს. Best price skill-ი გამეხსნას მალე. შევიმეცე გავასფთავო. Супра маршла магар ვიძია მომწონს. Супта манканები, ახლა ტაბლეტი. ეს არის ზუბრამ. Models ქვია супр. Nice. Йотата, йотая. Йотая. Nice sound roflebebi. ეს გაიყიდება 150 1000-ად. და Шкода 70000-ად. 70000-ად. Put on sale. Давай, модит, მოიყარეთ. Велодебит ам ორი უმშვენიერესი მანქანის ახალ მფლობელს. Slender Auto საუკეთესო ფასები და პირველი მყიდველი გვყავს. ქალბატონო, მე თქვენი გემოვნება მომწონს. Супра კარგია. Аба, რამდენს გადამიხდი? 80000-იო. Ара, კი, кай фасია, მაგრამ მე მინდა 100000, аба. გამომყევი. გამომყევი. 99000. Кай, 95000. მიდი, аба. Ара. 85000. 88000. მედი, გამომყევი. 88000 გავყიდე სასტავ. 108000 უკვე მაქვს. კაი, Skoda ცი დაინტერესდით, ძალიან კარგი. რამდენს გადაიხდით? რამდენიო? 47-იო? ამარა ხო, кайფასია, кайფასი მითხრა. 45000 გამომყევი, აბა. 163000 მაქვს სასტავ. Let's go. მარკეტში შეცვლას მოასწრებ, რამე кай მანქანა რო ავიწოვო? თუ აუქციონზე გავიდე. თუ neighborhood-ში გავიდე. არ ვიცი, მოდი neighborhood-ში გავიაროთ, აბა რამე кай თუ იყო იქ. ოპა, კიდევ ერთი Supra, Supra ვნახოთ რა ფასი. ა, Supra-თი ბევრი ფულს გაკეთება შეიძლება. გამარჯობა. 22-იანი გარბენი აქვს საშნად ბევრი და 71-იო. არ მინდა, მადლობა. დაგვიღამდა. Fuck. მოდი კიდევ ერთი მარკეტის გაღების დღეს დავამთხოვ, რომ кай რაღაცაები შეიძლება იყოს მანდ. და მე აუქციონი ვიჩალიჩოთ. აუდიენ რა მინდა? Marketplace is open, let's go. რამე დალიწილიერ რაც რო იყოს ვიყიდი. დილამ შვიდობის. ერვას ვერ ვყედავ. ვერ ვყედავ ერვას, რატო ვერ ვყედავ? დრო არ არის. მარა Skoda არის. რა ღირსა Skoda? ბევრი აქ გარბენი ძმაო, ძალიან ბევრი. არა მადლობა. დაბალ გარბენიანები მინდა. ესეც კაია. იაფიცა, მარა ძალიან დალეწილი. Lada, Lada რა ღირს? 8000-იო. აუ ესენი რა ფასებად იყიდება, კი არ მახსოვს. მართლა არ მახსოვს, შეიძლება ძალიან ძვირადაც იყიდება. ეს რაღაცა ლაქშერი კარია, ვაიცა. 20-20-იანი. და 52 ღირს, ამას შეიძლება ფულს გაკეთება. კაი, ავიღოთ. ავიღოთ 30000-ად. ნანაგლი ვარ. 35000. Nice, კარგ ფასად ვიყიდეთ ძალიან და მანქანა არის 33% damage. ყოჩაღბექა არ შევხედე ამას ატომღაც. გამავშტერდი. აუ, აი ეს BMW-ები რატო არის ძალიან ძვირი? ეს არის თუ მეორე? არ მახსოვს რომელია. ან ეს არის, ან ეს. ორივეს ვიყიდი და ორივეს გავიკი როგორია. ორივე кай ვარიანტია რო ვიყიდოთ ისე, ხო? და ესეც. რამდენიო? ანუ ამ მანქანას უნდა ვიჩალიჩო? ეს Skoda-ს რატომ უნდა კარგად რო გაიყიდება? კაი, ესეც ავიღოთ. მაიცამ, ჯერ ამ ორ BMW-ს გამოძალავ. 15000. 18000. მიდი. 20000, კაი. მიდი. ოდამასე 20000 დავიწოვეთ. შემდეგი. შემდეგი გინდოდა 10000, 5000. ძალიან ნაგლი ვარ. არაო, кай ხომ, кай ფასია. ბაი, შენ ნაგლო. და ვიყიდოთ ეს Skoda-ც. 25000. მე რამდენი იღებს? 29 არა, 25 არა. 22000. 24-5, кай. ეგარი. ვიყიდეთ. ფულიც კარგად დაგვჭირა, რა, ყველაფერი ხوار ვიყიდო აქედან. აუ, Tesla სატუარ მივაქცია ყურადღება. 2019-იანია და გარბენი დიდია. აკ, ხალხო, Tesla-ს ვყიდულობ. რატო არ მოვაჭრებს? აუ, დემეჯი არა აქტო. და 3000. მე Tesla და მანუელი, ყოჩახ, Tesla და ისა, რა ქვია, მექანიკა, ყოჩახ, თამაში. კაი, ვყიდულობ. ფული ბევრი გვაქვს. 4 მანქანა ავიღეთ სასტავ. და ფული კიდე გვაქვს აუ, Tesla-ს რა მაგარი ინტერიერი აქვს, საყო. Very nice. Tesla და შიდა წვიზრავით. შანსი არა. აუ, ჩვეულებრივი მანქანას ავი დაიქო, გადაიხა ჩუმად იქნები? აგარ მჯერა შედი. ესე გასაკეთებელი მანქანები გადავიდა. ამითი წავალთ ჩვენით.
უკაცრავად გამატარეთ დიდი ბოდიში. თქვენში რომ გავიარო რა მეიქნება, არაფერი ხო, კაი. და ტესლაზე დაუბრუნდებით ტესლას. კაი ფულს ვაკეთებთ და მე აუქციონზე შევიაროთ ამ ყველაფერს რომ გავყიდეთ, სასტაო. ჰაიპში ვარ, ჰაიპში, უკვე მაგარი რაღაცები გამოგვდის. ბიზნესმენი ვარ, ჩვეულებრივია, ჭი გეპარებოდა ვინმე ეს, არ ამგონია, ძალიან კარგი. წავიყვანეთ ტესლაც. ჩუმი ტესლა. რომელიც ჩვეულებრივი მანქანასავით იქოქება. Very nice. Model X-ია, ხომ მგონი ეს? და ეს იყო დაუზიანებელი, უბრალოდ გასარეცხია, ასე რომ მოვიყვანეთ აქეთ. ჩავასხათ ბენზინი ტესლაში. ვერ მოგვები ამას. დისკები ყოველას ნორმალური აქვს, მაგაზე არ ვიწვალებ. არა რა, აი ეს არის Slender Auto, გაიცანით. და ხო, უნდა გავწმინდოთ რა თქმა უნდა. ერთი კერხეთ რო გადავატარო არა? მაგრამ ჯერ არა მაგ კერხერი. ახლა მივაგანცხადებოთ. აუ, კიდე ერთი მანქანა მყოლია, 20-20-იანი დამავიწყდა. ხუთი მანქანა გვიყიდია. აუ! ერთი მანქანა დამიწყებია. კაი, ესენი დავდოთ და ის მოვიყვანოთ მერე. ცეც სულ გამოვშტერდი. 150 1000 put on sale. 50 1000 put on sale. 150 1000 შენს და ტესლას ფასი იქნება 200 1000 put on sale. წავედი მეორე მანქანის კერ. მაგრამ აუქციონსაც უნდა მივუსტროთ. სად არის მანქანა, არ მახსოვს. აუ, ევაკუატორთან რომ მივიდე, მომოყვანებს იმ მანქანას. აუ, ვიღაცა მოვიდა საყიდლოდ. კაი ხო? კაი, რამდენად გინდა მითხარი? უცებ-უცებ მითხარი. 13000-იო, რამდენი? არ მოყიდი, კაი. რამდენი მომხარებელი ყოს რა არის? გამარჯობა, მაიცა მოვიდე თქვენამდე, ვერ მოვდივარ თქვენამდე. 33-იო? აა, მე ხო 25-ში ვიყიდე. 58000 არ მაინტერესებს. გავჯორდები. არ მოკიდებს, იო. აუ, რამდენი ხართ? კაი რა, ტესლა რამდენად იყიდით? 75000. მაინც პლუსში გავდივართ ამით. ოკეი. ახლა შენ. ერთი 200000 გავაკეთოთ რა დღეს, 200000 ავიდეთ. 13-ი, ანუ ეს მანქანა ძალიან იაფია, როგორც ჩანს, 20000. კაი, შენ არ მოკიდე, ძალიან იაფი მითხარ და ეს BMW იშვიათი, იშვიათი, ძვირი როგორც ძალიან. 29. რატო ესე იაფი? აბა ვინ ყიდი და ეს 150000-ად? ოპა. 39000-იო ამან. 50000? აუ, ეს კაი ფასად იღებს, მაიც აბერტი სხვები ხوار ვნახოთ ჯერ. იქნებ ვიღაცა უკეთეს შემოთავაზოს. 42-იო ამან. კაი, 50000. ამას ვეჭველი მიყიდი ბედი ძვირად. ოპა! გადაო, ნაის. 153000 ვართ ახლა. შკოდა 50-ში გაიყიდა. მაგრამ ბევრი უნდა ვნახო, ბევრის შემოთავაზება. 35000-ად წაიღე. კარგად გიგროვდება ფული. 32000-ად. 31000. ოკეი, გაიყიდა. ძალიან კარგი. აბა ეს BMW ძალიან იაფი ვიყიდეთ ჩვენ. კიდე 11-იო მე გადავების თქვენ. 15000, კაი. 14000. ამ BMW-ზე დიდ პლუსში ვერა ვართ. 13000, კაი, ჰო. ოკეი, და ის მანქანა სად არის? ვაფშე სად წავიღე ის მანქანა? 187000 გვაქვს უკვე, მარკეტში ხوار დავტოვე. აუ, აუდი ვიყიდე მგონი, ხო? არა, ეს რაღაცაა, ლაქჟერი მანქანა რო ვიყიდე რაღაცა. ოკეი, ოკეი, გასაგებია. უკაცრავად დამრჩი მანქანა. აუქციონს გადავაცილე ამათ ხელში. არა, უშოს მე კიდე წავალ. გასაკეთებლად, დავაი. ფული ლიწინით მიდის ხალხო, მაღლა და მაღლა. მირეფაირ დიჯიგარო. ეს ძვირი დამიზდება, ხო? აა, 660 ნორმალურია. აუ, ევაკუატორის სკილის გაძლიერებაც მინდა. თავის დრო მივიყვანო მანქანები გასაყიდად. ოფისში რომ დავაგდო პირდაპირ მანქანები, ეგეთ რაღაც არ არსებობს? აა, რაღაცა მანქანა უნდა შეაყენო შენი თუ აქო? აბა რა იყო ის რა, რას მოკარი თვალი? და აქ ვიღამდა. აპგრეიდს. თო, აი, ეს ყოფილა. აუ, რა იაფი ყოფილა. ვიყიდოთ, რა პრობლემაა? პირდაპირ პარკინგზე გადმოვიყვან ჩემს მანქანებს. შემოგვიღამდა, მანქანის შეღება გვინდა. აუ, კაი, მე გადავები. კიდე გავაფუჭე მანქანა, ოკეი, კაი, დაიწყება. ხანდახან მეც ბანძი ვარ. მომისრიალდა. წავედით ამ მანქანით მინუსში წესთ, ხო? Tow truck, ხო, ეს არის. პირდაპირ გადავიყვან ჩემ იმაში ოფისში მანქანებს თუ რამეა. ბექა ბანძი ხარ. არა, აუქციონი არ უნდა გავმაზოთ, შანსი არაა შემდეგზე. აუქციონი იღებათ 11-ზე. 11 AM-ზე.
ეს მანქანა უკვე მეორედ გავაკეთოთ, ფუშენი რა. კიდე კაიაფი დამიზდება. იმედი მაქვს თუ 1-200,000-ზე ავალ რა. ძალიან სრიალებს უკან სვლით, ასე რომ არ ასრიალო. არა, არ შემეჯახოთ. ნახე როგორ სრიალებს. ძალიან სრიალა ხარ. მალე აუქციონი დაიწყება. არა მაქაბების დრო. კაი, არ შეღება ვისე დავაგდებ გასაყიდად, ხო? რამდენია შესაძლებლობა ძალიან კრიტიკულად. კაი, ხო, შეღებოთ. უცებ ყველაფერი ძალიან საფოთ უნდა გავაკეთო, დრო შეზღუდულები, არიქა. აუ, გადი მანქანაო, ჩემი კაი. აუ, მე გადავებით. Şu გათავისუფლე, გათავისუფლე, თავისუფალი. მალე შემიღებე. Всё, შეღებილია. Шу. ახე როგორ სრიალებს. მიუსრად. აუქციონს. Man kan tkhvar miwdi aukcionze ise. Chakre bijo. Aukcion sad iqo akha. Male. Goni vastrep tsastav. Erras nairi rame maqedinet ra. Sana makavar khor gad davdo ganskhadeba ise kho. Tablet karga damiqia mis foto mara ara ushaws. Aw ara jera davdeb. Kai. Momenti keti. Davjekit. Hu, karga movasari aukcionze. Rame epic man kana iqos ra. Errasavit rame. 3 2 1 და let's go. პირველი მანქანა რომელი? ოო, რა кай მანქანა. რამდენია ფასი? მიდი, დავადოთ. ვიყიდოთ. მომატებთ. ძალიან არ გამომყვე. ძალიან არ გამომყვე მეთქი. ნუ მომყვები. 67-ია უკვე. ოო, ბოლო მომენტში. აუ, არა, ვიღაცა კიდე ადებს ფასს. 2000 მომატე. აეგრე. დაგზაფრეთ, ჩემია. Yes, მეორე რომელია? 73-ში ვიყიდე, მგონი ძალიან ძვირს ეგ მანქანა. ეს ბანზია, ეს ძალიან ბანზი მანქანა, არ მინდა. კიდე მაქვს ფული აუქციონისტის. Sastao. აუ, რა ბანზობებია, კაი რა. მეოთხე იყოს ერერობა. გთხოვთ. მალე, მორჩი, ბოლო მანქანა მაინტერესებს. Okay, აუ, კიდე იგივე, კარგით რა. 14-იანი. მაგრამ პატარა გარბენითა. ხوار უყიდეთ ეს ბარემ. აი ჰამოდი. გამოყვებით ჯანდაბას. 40-მდე გავყვე? აჰა. გემია. ორი მანქანა მოიგეთ. უიდეალურეს ფასებში. ორივე დაუზიანებელი ყვაზზე ხარ რა. ნახე რა ჯიგარია ეს. შევროლეთ კამარო ესეა ძველი, ხო ეს? შეგენაცვალე. ოჰო, რახმაკ, მაიცაპიტები გადავიყვანოთ ეს მანქანა. თან бенზინი ჩავასხათ. და სამი მანქანა მაქვს გასაყიდად. რანაირ დაყენება ეს არის? ძალიან ცუდად აყენებს კომპიუტერი. აა, მაგრამ თოუ პარკინგი აქ წერია, ხო, პრინციპი ზატო აყენებს ცუდად, კაი. ეს პირდაპირ ასე დავაყენოთ აგრესიულად, აი ეს წინიდან. ნახეთ შე. აი ესე უნდა იყოს. სალონი გვაქვს სალონური რა, მანქანები ეჩითება უკვე. ერ რამაშონინეთ. ეს რაღაცა მანქანა რო იყო. ასე. ვიყიდოთ 35-ში, დავახარჯეთ 1031 და გავყიდოთ 100,000-ად. Chevrolet Chevy თურაც არის. ავიღოთ ამის ფოტო და დავადოთ. 73-ში ვიყიდეთ და 300,000-ში გავყიდი. ეს ვენი კიდე, აჰა, ოკეი და 2014-იანია და 100,000-ში გავუშვათ. ვიღაცა უკვე მოვიდა. 55-იო. Ну, ნორმალური ფასი შემთავაზა. 75,000. მიდი, იყიდე. კაი, არ მოყედი. აპა, შევროლეტის მყიდველი, ვინ იქნება? 108,000 იყიდის, თო? კაი პროფიტია. კაი, 150,000. აა, 120,000, მიდი. ოჰო, 120,000-ში გავყიდეთ შევროლეტი, ნაის. 200,000 გადავახტებით და ერვის ფული მექნება იმედია. დალეწილის თუნდაც. 57-იო ამან, ვიყიდეთ 29-ში. კაი, 70,000. 75,000. ჰაჰა, ნაის, 248,000 რა ფულებს ვაკეთეთ? აუ, აუქციონი ყველაზე მომგებიანია, მგონი. ხო, მგონი აუქციონს გავაგზავნებ სასტავ. 51-იო ამან. კი, кай ფასი შემოთავაზე, მაგრამ 70-ება. 60,000, მიდი იყიდე. ჰაჰა, 308,000 გვაქვს, სასტავ.
Ara kayıp profiçi gavidit zaten. Haber ti davat halirut. Marketplace'i de auksiyonu merem. Marketplace'i kayıç tosra erroa. Çaymi mizaniya erroa. Marketplace is open. Ta ragasib maga dasaxtili, xo? 7000 kayı xo. 297000 sarapeliya. Oh es gadasaxadebi ra. Car market. Erva, erva gamochndi erva. Sa erva! Arika! Au yapi iqos ra. Nakhira tskhoreba. Au tanakhalia mgoni es azviri ikneba tsalian, mara tsata tsazielebulia. Au randomi, randomi. 430-ო შანსი არა, უნდა შეგევაჭრო. 250-1000. მიდი. გთხო. 18-იანია ეს. აუ, ჩემი კაი. მაგრა გამიტყდა ახლა. და შევრულეთ. და დემეიჯებული. აუ რა 90. ისევ აუქციონზე ჩალიჩობთ. ოფისს ასუფთავებ და ფეხს არ მოიცვლი აქედან. აუქციონიდან. Da ho komentarebshi ro damitserit ro ofisis chuchqiani imito gitseria ro borblebis nan nakvalebi ari ara arasuptavs fizikurat nasrielebs vergatsmend skill pointe kide erti maqs low damage gaoxsni mere da best price gaoxsni kide tveni ar vitsi megabashuri auktsionisken da chaujdebi bankanebs momets mobileti madloba velodebi okey 7 tsuchi daiqeba დია 5 წუთი ვიჯექია სადა ველოდებოდი რომ აუქციონი დაწყებულიყო. Let's go. 8 7 6 5 4 3 2 1 გამოუშვით ნორმალური რამე. აუ მე გადავებით თქვენ ხო? მე გადავებით ხო ამაზე არ დავხარჯავ დროს. თან მაგარი ნაცვეთი მანქანაა. Okay. 8 და 4-ში Tesla. Tesla რამდენში წავა? Ну кай вечалчо Tesla-ს. Гоакс пули. 50-მდე გავყვები მეტი არ ვიდა. 40-ში ვიყიდეთ, ნაის. ოპა, ხათა ობეს რა არის? აუ, 126 ღირს მოყვები, მოყვები. აქედან ფულს ამოვიღებ აუ სასწაულს. მიდი. ვამატებთ, ფული გვაქვს. ჩემია, მომე. არა, ყველანი ჩალჩებ თავაზე. ნუ, კარგი რა. ჩემია. 95-ში აუ кай პირველი ეგზოტიკური მანქანა. ნაის. პირველი ეგზოტიკური? ხო, მგონი. ეს кай მანქანა აქედანაც ფულს გავაკეთებ ჯანდაბას, ჩემი кай. აჰა, მიდი. დავაი. დაგამდა. დაგვიღამდა აუქციონზე. რა ხან ახალია, მაგიტომ იყვებით ამდენს? 40, кай, кай, გავყვებით ცოტაც. ნაო, 40,100. ჩემი რა მანქანები სასტავ. ჰო, გადაო. Very very nice. ყველა დაუზიანებელი მგონი. ეს გადავიდა აქ. ეს გადავიდა იქ. ეს გადავიდა აქ. ჩვენ კიდე დავიძინოთ. კიდე кай დაველოდეთ ამ აუქციონს რა მაგარი იყო. გამისწორდა. ოფისი. აუ ნახე რა ცხოვრება. ჩემი кай. აუ ეს რა ეგირება ნეტა? აუ რა პორსეა? ჰა, იმენა ანგელოზია. მარა აუდი მინდა. აუდი მირჩევნია. ერვა. აუ ხა აუდის ფული ვეჭველ მე შეგვიგროვდ ეს. აუქციონიდან გამოუზიდო სხვა ეგზოტიკური მანქანები და ავტოპარკი უნდა განვავითაროთ შემდეგში. ავტოპარკიც უნდა განვავითაროთ და მგონი გაფართოება შეგვილია ხო ჩვენი აუ სალონის უფრო მაგრა გაკეთება. მანქანები სუფთა, უი რა ფლაზე ახვდი რა არის ეს. ახლა ვიჩარჯოთ ფოტოები 1 2 და 3. ესე იგი წავიდა გაყიდვა. Tesla. ვიყიდეთ 40-ში, გავყიდოთ 100-ში. ეს რაღაცა Toyota-ია. ვიყიდეთ 40-ში ესეც, გავყიდოთ 150-1000-ში და პორჩი. პორჩი გავყიდოთ 1 მილიონში. Put on sale. ახე რა, იმენ ავტოსალონი გვაქვს და უკვე ყიდველი, საღოლ. რომელი გინდა შენ? Tesla, ხო? აბა. რამდენში? 62-ო ვიყიდეთ 40-ში. 80-1000. მიდი.
75000. მიყიდე. არ მოკიდი მაგ ფასში. კაი, პორშეზე მოვიდა, ბებო მოვიდა პორშეზე. აა, ტესლაზე მოვიდა, პორშეზე არ მოვიდა. და 71000-იო. 70000 მიდი აბა. ნაის, გაიყიდა 70-ში. ეს გაიყიდება. ამდენში? 48-ო, გადავიხადე 40. არ მოკიდი, კაი. პორშეზე მოვიდა ვიღაცა. აბა. ამდენ გაიყიდება. 259-ო, მე ვიყიდე 195-ში, არა, კაი ფასია. აა 500 1000. არა, კაი, აბა შეიძლება შეგინდა. Porsche 206-იო. Вообще არ მოკიდი. 41-იო. რა 41, კაცო. ამ ეფს იაფათ არ გავყიდი არც ერთს. არის ხა Porsche-ს ორი უყურებს. 200 კაი, 280000-ში გავუშვათ. არის ხა, ცა ეფში გავუშვით, მაგრამ კაი. ფული ბლომა დაგვიგროვდა უკვე. კაი, პროფიტში გავედით. მოდი აბა 55000-ში წაიღე. Всё, мშვენიერი 426000 состав. Ау, error იყოს რა მარკეტში. Error! Ау, იაფი იყოს რა გთხო. Ау, დაუზიანებელია ძვირი იქნება. გონ დაუზიანებელია, მაგრამ საშნელი დისკებია. 693-იო ხა დაობ. Ау, გთხო. 420000, აი, ყველაფერი რაც ამაქვს. Ау, 425. ხა არაო აი რა ძვირი ღირს ერვები ზოდია აი ხანუ მოკლეთ ფიზიკურად მეტი დრო აღარა მაქვს რომ ეჩალიჩო ფულის აგროვებას მაგრამ არა უშავს ფული გვაქვს ძალიან ბევრი შემდეგ ვიდეო იქნება უკვე ერვის ყიდვა უეჭველი და ჩვენი ავტოსალონის ეგზოტიკური მანქანებით გამოტენვა პლუს ავტოსალონს იმედია განვავითარებს და უფრო დიდს გავხდით რომ მილიონები ვაკეთოთ ასე დაამგვარად ამ უმშვენიერეს ნოტაზე. უღრმესი მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს. ბოლომდე გამოიწეთ არქი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიქი დატოვეთ, მე კიდე განახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. და